გამორჩეული კარგი დღე არის ტინალის მამულებში. Სამი სხვადასხვა არტისტი, გოგი ალექსი მესხიშვილი, სერგო ფარაჯანოვი, უტაბექაი. ჩემთვის ეს არის ყოფილი კოლაჟი. Utabekaya's trainer performance as Ezoshi Riasiusheshi, Parajanov's costume. Amas Daimata, Ori, Udides, Helovanis, Etobli Gamopena, Ergo Parajanov is the Ogi Aleksi-Meskhishvili. When Zalianka Garemoshi is the Perigake Tebuli, South Sariat Billy is in under his air. That's Harodria, I was well, did him as one more than it. ჯავჯავა დი სახმუზეუმი, ნამუშევრები, კინოფილმი, პერფორმანსი, ეს არის სხვადასხვა თაობისა და სხვადასხვა კადრის ფრაგმენტის ერთობლიობა. Homage არის სერგო ფარაჯანოვის და ვიცი უდიდესი საჩუქარი გვაქვს ის რომ ეს ფილმები არსებობს და შეგვიძლია უყუროთ და ინსპირაცია ვიღოთ მისგან. Კოსტიუმები მინდა და რომ აი კოლაჟები ვიტყოფილიყო როგორც ფილმები არის სერგოსი. Проекти Мариан Какабадзის იდეა არის ძალიან დიდი შრომა გასია. ეს იყო ძალიან საინტერესო და ესე ვთქვათ, რომ ეს გაკეთებულიყო ერთიანობაში. მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს გაერთიანებულიყო როგორც გარედაში და სივრცეებში. Парჯანოვის პორტრეტი გავაკეთე, ცოცხალი იყო ჯერ სერგო და მე რო გარდაიცვალა ცოტა გადავაკეთე. მეგობრობდით, მე ერთად ვიმუშავეთ, მე ძალიან ახლოს ვიყავით, ჩემ ოჯახთანაც ახლოს იყო ძალიან. თბილისური კულტურის შვილი იყო ეს ნამდვილად რა. ეს არის ისტორიის გაგრძელება, ტიანდალი იყო ყოველთვის კულტურული ცენტრი, ვცდილობ ჩვენი წვლილი შევიტანოთ, მე უკვე შემდეგი თაობა გააგრძელებს და ასე შემდეგ. ეს გამოფენა კიდე იქნება ერთი თვის განმავლობაში წინანდალში. ბევრი ხალხია და ბევრი ხალხი ჩამოვა და ნახავს. შეიძლება დაინტერესდება პარაჯანოვი ყოველ შემთხვევაში.